საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო, კიდევ ერთი საღამო 19:45 წუთი და რაღა თქმა უნდა ჩვენ მზად ვართ საქართველოს ეროვნულ ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე, რომ მორიგი გათამაშება შემოგთავაზოთ, რომ თქვენ ძალიან ბევრი ფული მოიგოთ 5.35 ოქროს ბურთში. დავიწყოთ და დავიწყოთ 1930 წლით მეგობრებო. 1930 წელს სწორედ დღევანდელ დღეს გამოვიდა პირველი ფერადი ხმოვანი ანიმაციური ფილმი სახელწოდებით Fiddlestick, რომელიც ბაყაყზეა და კიდევ იქ ძალიან ბევრი გმირები არიან. ეს მულტფილმი Fiddlestick გახდათ მართლაც პირველი ხმოვანი ანიმაციური ფილმი, რომელიც უბ ივერსკმა გადაიღო, ის წლების განმავლობაში Walt Disney-სთან ერთად მუშაობდა, მაგრამ სწორედ აი ეს პირველი ხმოვანი ანიმაციური ფილმი მან დამოუკიდებლად სხვა სტუდიასთან ერთად შექმნა. აი ესეთი ამბავია დღეს ისტორიაში და დავიწყოთ სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით. ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2491 ტირაჟი 164000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გვაქვს და 42000 ლარზე მეტი გვაქვს მეორე კატეგორია. 3 2 1. იუჰუ! ვნახოთ აბა შაბათ საღამოს რა მოხდება დღეს ლოტოტრონ. ჩვენ ველოდებით შენგან ხუთ აუცილებელ ბურთს და ოქროს ბურთიც გვინდა. ნუ იცი ახლა შენ მე ეს დღეები სულ მე ვიქნები და გეტყვი რომ ყოველ საღამოს გვინდა ოქროს ბურთი, რომ გავათამაშოთ ჯეკპოტი 164000 ლარზე მეტი. დავიწყეთ და ვნახოთ პირველი ბურთი რომელი იქნება, რომელი აჯობებს თავის მეგობრებს და ვინ ამოხტება და ჩამოგორდება ნომერ პირველად. 2491 მცდელობაა ჩვენთან. აბა დედა, რამდენი ხანი მიდის ბრძოლა და იმარჯვა ერთმა ბურთმა და ის არის 30. 30-მა გახსნა დღევანდელი ტირაჟი და მეორე ბურთს ველოდებით ახლა. დღეს რაღაც კარგი ეს მიდის ჭიდილი. ნახოთ აბა მეორე რომელი ბურთი არის. 28 უნდა იყოს. კი ბატონო. 28 არის მეორე ბურთი, 30 და 28 ორი ბურთი უკვე ცნობილი გვაქვს, მესამე ბურთს ველოდებით. ოქროს ბურთი, ლოტოტრონ, ოქროს ბურთი. გაგვიხარდება ძალიან განსაკუთრებით გაგვიხარდება ყველას. აბა ოქროს ბურთი, ლოტოტრონ. 27 არის? 27 არის მესამე ბურთი. 27-მაც დაიმკვიდრა ადგილი დღევანდელ საბოლოო კომბინაციაში. ორი ბურთი დაგვრჩა აუცილებელი, მაგრამ იქნებ ოქროს ბურთიც ამოხტეს. ესე იგი 30-ის შემდეგ ოციანები გვაქვს, ოციანებში ვართ, 24 არის მეოთხე ბურთი, 24 არის 2491 ტირაჟში ეს ბურთიც არის და აბა ვნახოთ რა იქნება. ოქროს ბურთის გარეშე ვარ და ოციანი თუ არ ვცდები, კი, 20-მა დაასრულა დღევანდელი ტირაჟი და ასე გამოიყურება 2491 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია და აბა გადავიმეოროთ ყველამ ერთად. წავიდა 30, 28, 27, 24 და 20. 30, 28, 27, 24 და 20. კლებით ჩამოვიდა ქვემოთ, აი ასე. შედეგების დრო არის მანამდე ლოტო წერტილი ჯი არ დაგავიწყდეთ მეგობრებო, რა მნიშვნელობა აქვს, რა დღეა, რა რიცხვია, რომელი საათია, მთავარია თქვენ გქონდეთ ინტერნეტი და ნებისმიერი პლატფორმა ლოტო.ჯი გართობის უსაზღვრო სამყაროა და თან მომგებიანიც. იქვე შეგიძლიათ ჩვენი და 642-ის ბილეთების ონლაინ შეძენაც. ლოტო.ჯი. დღეს სამწუხაროდ ოქროს ბურთის გარეშე დაგტოვა ლოტოტრონმა, მაგრამ აბა იქნებ 507 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ერთმა თქვენთაგანმა იმარჯვა და 251 ლარიც დაისაკუთრა. ასეთი ამბავი იყო. შაბათ საღამოს ნახოთ კვირა საღამოს რა მოხდება, აბა ყველას მოგება.